თავი ბედნიერად მიმაჩნია და მეამაყება, რომ პირველად ხელოვნებაზე და კულტურაზე ამ სიმაღლეზე წალენჯი ხაში მოხდა მსგავსი რამ. აი, ეს ძალიან სასიამოვნო ფაქტია. ღმერთს ახსნას ყველგან იყოს, მაგრამ რატომ ღაზ გონია, რომ მარტო წალენჯი ხაში არსებობს? როცა ბავშვი სწავლობს ან დიდი ასეთ ვიზე ნაკითხი არა, ეს საკითხები თითქოს და გეჩვენება, რომ ისა რა ნაცნობიც არის ძალიან ბევრი, ზოგჯერ ნაცნობი საკითხები მოახო, მაგრამ ასე ჩამოყალიბებულად, ასე ეპოქალურად, ასე ეს ხელოვნებასთან, მუსიკასთან კავშირში და მერე ასე მთლიანობაში მოხვალ ისვენებ პირადღეს. არაფერს იქით არ შეგიკითხებიან, მოხვალ ისვენებ და ისე შეგიტყვებენ და შეგიტყვებენ ამ ხელოვნების ამ რაღაც ლაბირინთებში და ამ სილამაზეში უკვე აქედან გასვლა არ გინდა. მოდი ხარ ახლა დაღლილი ხარ და კიდევ ორი და სინამდვილეში სულ არა ვარ დაღლილი, დამთავრდა ეს და კიდევ მინდა რომ რაღაცა მოვისმინო რა. ასეთი ამ სილამაზის და ამ შენიერების მიღმა ეს ჩვენი ბავშვები დარჩენილი იყვნენ და აი დიდების მდგომარეან აქ და ალბათ ამ სიამოვნებას განიცდიან. მე ძალიან მინდა მოუწყდე იმ ყოფიერებას, იმ რეალობას, ასე ისე ლამაზ და ასე ისე კაგზობჯა, ხო, ძალიან ხშირად. და სულიერად დავისვენო, ეს ორი საათი მოვიდე და დავისვენო. ასე რომ დასვენების, ამაღლების და საოცარი შესაძლებლობა და წყაროა წალენჯიხის სინამდვილეში. მაგრამ გასაკვირი რაღაცა ისაა, რომ ყველაფერს ამას მატერიალური ბაზა სჭირდება. ეს ამ ენთუზიაზმის დონეზე ასეთ ნუ ყველას ოჯახები აქვს, ვინც აღმუშაობენ ახლა ამ ადამიანებს საკუთარი სახლები, შვილები ყავთ და ადამიანები ამას უშურველად აკეთებენ. ადამიანები ამას ისე აკეთებენ, არა? უსასყიდლოდ შეგიტყვებენ ამ სილამაზეში და გაგრძნობინებენ ამ დიდ სიამოვნებას. მე ვიუსურვებდი ამ ხალხს, რომ ქონებოდეთ ეს გამძლეობა, არა, რომ სხვებისთვის გაიღონეს ადამიანებისთვის.